ასე მარტივად დავამზადე ორი ბარათი, რომელსაც სულ რამდენიმე წამში გადავაქცევ სიტყვის ბარათად. მოკლედ, ვისაუბროთ საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ მეთოდზე, თუ გნებავთ, სტრატეგიაზე, სიტყვის ბარათებზე, რომელსაც ჩვენი მეგობრები, ჩვენი კოლეგები იყენებენ მოსწავლეებთან კითხვის უნარში გაწაფვის მიზნით. არაფერი ისე იაფი, ისე მარტივი არ არის დასამზადებლად, როგორც სიტყვის ბარათები. Და შეიძლება ითქვას, რომ განუზომელია მისი სარგებელი, რომელიც მოაქვს მოსწავლეებისთვის. Ამ მეთოდის შესახებ ინფორმირებულები არიან ჩვენი კოლეგები. უბრალოდ მოკლედ ვიტყვი რამდენიმე რეკომენდაციას, რომელსაც ვიყენებთ ხოლმე მოსწავლეებთან. ეს არის ბარათების ჩვენება და წაკითხვა სწრაფად, თუ როგორ მოახერხებენ ისინი ამის წაკითხვას. დაფარული ბარათის შეიძლება ან უკნიდან, ან პირიქით წინიდან გამოჩენა და ისი ამოკითხვა ბავშვებისთვის, გადაბრუნებული ბარათის ჩვენება და ამოკითხვა და ასე შემდეგ. ასევე შეიძლება ეს ბარათები სხვადასხვა ინტერპრეტაციითაც გამოვიყენოთ. მაგალითად, შევთავაზოთ, ვთქვათ, ეს ორი ბარათი და ვთხოვოთ ამოირჩიონ სიტყვა, გამოიცნონ სიტყვა, რომელიც აერთიანებს ამ ბარათებს. ეს გარდა იმისა, რომ სიტყვების ამოკითხვის უნარში წაფავს მოსწავლეებს, გარკვეული ლოგიკური აზროვნების განვითარებაშიც ეხმარება მათ. ასევე შეგვიძლია რამდენიმე სიტყვა შევთავაზოთ, სიტყვის ბარათი, უკვე შესწავლილი ტექსტის მიხედვით და ბავშვებმა ამოიცნონ ამ ტექსტის რომელიმე ეპიზოდი, ან თავად ეს ტექსტი. და აქვე მინდა კიდევ ერთი ინტერპრეტაცია შემოგთავაზოთ ამ ბარათების გამოყენების. ამ შემთხვევაში მე მაქვს მომზადებული ერთგვარი მუყაოს ქაღალდისგან დამზადებული ჩარჩო, რომელზეც წინ გამოსახულია ერთი ასო და ასევე მომზადებული მაქვს, აი შედარებით ეს გრძელი პირობითად დავარქვათ ფურცლები, ხო, რომელზეც წერია ერთ მათგანზე მარცვლები, აი ამ ასოს შესაბამისი მარცვლები, ანუ სხვადასხვა ხმოვანი აქვს მიმატებული, ხუთი სხვადასხვა ხმოვანი, ხოლო მეორე ბარათზე უბრალოდ თითო ხმოვანი წერია. და ამ შემთხვევაში ბავშვს ვთხოვთ, აი მეც ვეცდები ახლა, ავაწყო რომელიმე სიტყვა ამ ჩემი კონსტრუქციის გამოყენებით, ანუ ავაგო სიტყვა, ასე ვთქვათ. აი, შეხედეთ. მაგალითად, ეს არის უკვე B და თუ მივამატებთ ამას კიდევ ერთ მარცვალს, მივიღებთ, ვთქვათ, აი, BB. ან შეიძლება მივიღოთ, აი, ამ შემთხვევაში ეს იქნება BBO. უკაცრავად. აი, ბებო, ბებო. რა თქმა უნდა, აქ შეგვიძლია ჩვენ ამ თვითონ ამ რესურსის ინტერპრეტირებაც, მაგალითად, რამდენიმე ნახატი მოვათავსოთ ამ მუყაოს ქაღალდზე და ვთხოვოთ ბავშვს ააწყოს ამ ნახატის მიხედვით სიტყვა. ცხადია, აქ სხვა ასოების დაწერა იქნება საჭირო. გამოვიყენოთ სხვა ასოზე ეს რესურსიც. ჩვენ შემოგთავაზებთ რამდენიმე ასეთ ვარიანტს. Thank you.